მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ჩემი საყვარელი ტარო. ტარო რაიდერ ვეითის, აი ეს ტარო. ასეთ თემაზე. რას ფიქრობენ მისიანები ამ ურთიერთობაზე? რას ფიქრობენ მისიანები თქვენზე? რამდენად მისაღები ხართ თქვენ? Თქვენ ჩაფიქრებული პიროვნების ახლობლებისთვის და აი ამ ყველაფერზე რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. მოდით ვნახოთ, მის თვალში, მის გულში რა ადამიანი ხართ, რა პიროვნება ხართ, როგორ უყურებთ თქვენს გრძნობას, როგორ გიყურებთ თქვენ ფარული გრძნობები მისი, ხო? რაც უნდა იცოდეთ და არიცით. მოდით ამაზე ყველაფერზე შევეკითხოთ და თქვენ გაერკვევით სიტუაციაში. Თუმცა ეს გაშლა იქნება საჯარო, შეიძლება მაინც რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, შეიძლება მაინც გენიშნოთ რაღაცა საკითხები, ხაც რომ რაღაცა წინადადებები, ინფორმაცია. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო. რა ურთიერთობა ეს, რა დონეზია, რა ეტაპზეა? ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ორს ტარო. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ორს. აი აქ ჩანს დიდი კითხვის ნიშანი. დიდი კითხვის ნიშანი, როგორ იქნება, რანაირად იქნება, იქნებით თუ არა ერთად, გახვიდეთ თუ არა ამ სიტუაციიდან, დარჩეთ თუ არა და ასე შემდეგ. საკუთარ თავზე ეკითხებით და ვერ გადაგიწყვეტიათ. აი ეს ხართ თქვენ. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი. რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? რაპირო როგორი გოგო ხართ, როგორი ქალი ხართ მის თვალში, მის გულში? აბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები და აგრეთვე სრულუფლებიანი წევრი რომ იყოთ ტაროს არხის. ესე იგი, რას ფიქრობს გულში, რას ფიქრობს, როგორი ქალი ხართ მის თვალში, როგორი ქალი ხართ მის თვალში? ნახოთ აბა როგორი ქალი ხართ მის თვალში. მის თვალში ხართ ამოუცნობი ქალი, იცით, ბოლომდე არ იხსნებით თქვენ და იცით, აი ძალიან სწორადაც იქცევით, რომ არ იხსნებით, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა არ არის გარკვეული. აქ არის რაღაცა ბევრი კითხვის ნიშნები, რა, როგორ, რანაირად. ამ პიროვნებას კი უკვირს, რატომ არ იხსნებით? აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა, აი ესეთი რაღაც გამოუვალი სიტუაცია, გაურკვეველი სიტუაცია ამ ურთიერთობაში. მოდით აბა შევეკითხოთ ერთი. ამ პიროვნების გრძნობა თქვენთან მიმართებაში, ნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობა, ინტერესი თქვენთან მიმართებაში. თქვენი გრძნობები ჩანს აი აქ, აი აქ ჩანს თქვენი გრძნობები, თქვენი ღელვა და ნერვიულობა ამ ურთიერთობაზე. თქვენ გინდათ ეს ადამიანი, ეს პიროვნება გაგვირდებათ. აი ნახეთ, მოლოდინის რეჟიმშია და რას ელოდება არ ვიცი. აი ახლავე დავსვავ შემდეგ შეკითხვას. მისი ინტერესი რა არის? აბა ვნახოთ, რას ელოდება ეს ადამიანი თქვენგან, რას ელოდება თქვენგან ეს ადამიანი? ვნახოთ ერთი. მისი ინტერესი თქვენთან მიმართებაში რა უნდა იყოს? ნეტა აბა ვნახოთ, მისი ინტერესი თქვენთან მიმართებაში. ხო, და ეს ინტერესი ზუსტად იცით, ხდის ამ ურთიერთობას სტაგნაციურს, არც იქით, არც აქეთ. მინდა გითხრათ, რომ არ არის სერიოზულად განწყობილი ეს ადამიანი ამ ურთიერთობის მიმართ, იცით, რაღაცა ზერელედ უყურებს ამ ყველაფერს და თქვენ გონიათ, რომ ეს ურთიერთობა დასრულდება. ნახოთ აბა რამდენად არის დასრულების პერსპექტივა. არა, არა, არ დასრულდება ეს ურთიერთობა, რაღაცები უნდა გაირკვეს. ჯერ კიდევ რაღაცები უნდა მოხდეს, რომ თქვენ გაერკვეთ, იცით? აბა ვნახოთ რა უნდა მოხდეს. ისე ვისამოდის გაურკვევლობა. კარგით, მე ახლა მაინტერესებს
am pironebis zurpsucan, ai culoarepsi, romarcianan, culisepsi, culisepsi romarcianan, ai ese. Vinaria mi s-a dat mie nebida, rocurgi ore pentru ken, ratvalse. Nahotaba. Ratvalse ghi ore bene s-a dat mie nebida, ken. Ramdinat mi s-a rebihat matvis. Abașe vechit hoterti. Am pirovnebis, ugam dgomi adamienebi, misi ahloblebi, rogorgi urbent cuen. Oh, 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 oh. Iar scalbatonii gamuci stai egreve, gamuci stai scalbatonii romeli țari, sașinelit in ardegi. Tkveni. Sașinelit in ardegi, tkveni, aicit, imași romari, racuia. Trepirul trăuganasknul, trăuganasknulși. Postalion srdzlat, ojahși, verșe boușep. Ragața aiseti. Zalem pretenziuli cali. Da, nu ragați armosons. Ragați armosons, cu înșițit. Ragați tararic magopili. Apoi, n-a hotărti amadamians. Raundat, cu engan. Ra pretenzia acus. Ho, tu când am ohodit acrogorț imperatorii cali. Tlieri, șarmit, lamazi, momhiblavi. Tu când cu enisac mega cu tunahet, tlieri hart. Da, am avut droșe cu arepuliți. A care este perspectiva? Pe cuți mobis, certu, zogir ce-mi trovași, esi chit heba, rogorț, mumaval și perspectiva, orsul, la pe da pe cuți mobis perspectiva. Visat surs rom, igos teda, rugahtes teda, mumaval și aies arcani, romicodet, imperatrița. Odit fna hot, a vacea pe crebul pirovne, ba iaseti calis, mimart, rogoraris, a bavna hot, aies imperatrița. Imperatori cali, ishart tkven, apav nahot, tkveni chapikrebul pironeba, aseti kalis mimart ragznobit aris, nahot, apav. Chapikrebul pironeba are grznobebit savse, amashe khedet, grznobebit savse, da dardiani. Imitom rom, tkven shoris ari ragatsa barieri, razats, verapers verushoba is adamiani, verapers vershvelis. Nahot, apav, am pironebis mtsteloba. Am pironebis mțteloba, vnahot, abam, rogor gadalahavs, ai am problemeps, am barierebs, vnahot. Molodinis regimși ies pironeba. Nahet, ucureps situațias. Ucureps situațias, axum mțteloba, rom gadadgas nabiji, da miahțios tavis chanapix, magram, sakmets magasheru nabiji vergas. Ogesmit. Nabits verdgams, magram ai saputzulianat aqs ai es chapikrebuli ragats ai mizani. Aba vnahot shemdeg perspektiva, rom adamiani ragatsas moimokmedebs imisatvis rom tkventan akhlos igos. Ekhla aris iseti urtiertoba, ro ai distantsiuri, distantsiuri, ai aseti nakhet, titkos gasulia tkveni tskhovrebidan ragats ai ise chans. Vnahot aba, vnahot rahteba. Ra energiebit rialeps am urtiertobashi da sertot es pironeba rogori energiebit shemovida tkuen tskhovrebashi. Rogori energiebia es pozitiuria, negativuria, tsarmatebis momtania, tu pirikit tsaromateblobis momtania. Aba vnahot. Rogori energetikit shemovida es adamiani tkven tskhovrebashi. Ise daagvirdit aba, rotsa tkven es adamiani gaitsanit. Ai im dghidan moqolebuli, rogor midis tkveni sakmianoba. Tkven shegizliat ai asetnerat daadginot tu rogori energetikis matarebeli es adamiani. Tu tkven pirikit upro tsarmatebuli gaxtit, ese igi dadebiti energiis matarebelia da man shemoitanat tkven tskhovrebashi pozitivi. Gesmit sikete, siharuli, bedinireba. Magram tu amada tu tkveni kariera biznesi da sakmianoba tsarumateblat tsavida ai am urtiertobis dros ganmavlobashi mashin ese ki am adamians ragatsa energetika ragats veru varga ver aris tsesrikshi aba shevkhedot erti shevkhedot erti misi energetika ra energiit shemovida tkvens tskhovrebashi ra energiit shemovida tkvens tskhovrebashi aba shevekitkhot erti Aru varga energetica, amashi khedet. Amashi khedet, ama sirdeba am adamians energie biovelis gasuptaveba,
energeticuli bloc e biac, sacmaut, pevri, misi, psihoterapia, știrdeba, misi azrebi, aris, dasa la gebeli, gasa subtavebeli, misi azrebi, rahatsa sakit hebis mimart midgoma, aris gasa sorebeli, da bevri, rčevebi, asaci romistvis, da mistvis aritalien, auzilebeli, competenturi, irovnebasan, gasa upreba, rom dari gose sadami. Ro ase kera, ia se una moikce. A iam gzas kera, iam gzas una datge. Rčeva, dari gebam, ironibizu saris ugorc, gadam rčeneli, sazi co scot mișnulovani. Ambironibiz energetica armon consme. Dar aga gasa kviria da ușat tut kven aromate bluba gakt. Sakmeno bași, es modis ori takedan. Imitoro, șepare bulebi, ertmanic uțulian energievs. Hogesmit. Da, sertut, aramartot ce oare bulebi. Sertut, unde ai țodet? Este de bizuele buri gamut kmațaris, hari hartaro, da, ba, am persițulis, am znesau. Unda, unda, ai țodet, când vistan megoprop, imidom rom, ai ase, urtir tobași, adamien, uțulean, ești maniț, energieps. Tut când smosau pres, ax, negativuri energia, și el băi scând zigat movides. Am pirikit, თქვენ გაქვთ ნეგატიური ენერგია შეიძლება მისკენ გადავიდეს. ამიტომ ძალიან საფრთხილოა ვისთან გაქვთ ურთიერთობა, ვისთან იჭერთ საქმეს და მით უმეტეს ვინ ვის შეყარებას აპირებთ. აბა ნახოთ ერთი ამ პიროვნების ენერგეტიკა თვითონ ამ პიროვნებას რა როგორ მოექცევა, როგორ იქნება სტაგნაციური მდგომარეობა ამიტომაც. ეს პიროვნება ნაბიჯს ვერ დგას, მის მხარეს არის სტაგნაციურობა. ვერაფერს ვერ აკეთებს. Vera pers. Erti nabiji țin, otri nabiji ucan. Erti nabiji țin, otri nabiji ucan. Struliți aromate bloba. Tumța mi surviliacus. Surviliacus ca igost armate boli condes puli. Magram ra, vera per. Da, da, modi se gurți dam gurvebeli. Marto agvirdeva situație, smarto mșgelov, smarto agrov, sa iam tavis gegmebs, helis gulze. Da, igosa se da agrovos. Apoi vnachot tkveni energetica, vnachot aba, ai amponze, rogor hedavsk arti, tkvens energetica, rogor hedavsk amponze, daro. Tkvens energetica, ragat kmaunda, tkvens gacerebuli hart, tkvens molodinis režim și hart, ishomisia, tkvens ese hart, magram tkvens idel cota. Უკეთეს მდგომარეობაში იმყოფებით. Ემოციური გარღვევა ჩანს, ნერვიულობა ჩანს, აი ნახეთ, ტუზის ხმლები ამოვიდა, ტუზის ხმალი. Ემოციური გარღვევა, ნერვიულობა. Ნერვიულობა ამ საკითხზე, როგორ იქნებით, რანაირად იქნებით. Ნერვიულობა სიყვარულზე, ნერვიულობა გრძნობებზე, ნერვიულობა თქვენს ურთიერთობაზე. Და ვნახოთ საერთოდ Modit, ar შევეკითხები პერსპექტივაზე, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე, ამდენათაც ვინც ელოდებით ახლა რომ თქვენ იქნებით ერთად და ასე შემდეგ და იყავით აი ამ მოლოდინში და ჩემგან რა უნდა გაიგოთ, მაინც და მაინც ცუდი ხო? მეთუმეტეს რომ ეს არის საჯარო გაშლა. Და მოდით ნახოთ აბა სამყაროს რასურს თქვენთვის. Სამყაროს რასურს თქვენთვის ნახოთ. Ехла ამ ეტაპზე რას გირჩევდათ და რას ურს თქვენ? თქვენგან რას ითხოვს სამყარო? Რას ითხოვს სამყარო თქვენ? სამყაროდან მადლი ღვთისა მოდის თქვენზე. Სამყარო დგას თქვენთან ძალიან ახლოს და თქვენ გეხმარებათ. თქვენ გეხმარებათ როგორც იმსახურებთ, აი იმის მიხედვით. Მაგრამ ეს დამსახურება არის დიდი და თქვენთვის ეს იქნება დიდი შვება. Aba ნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი მოდით ნახოთ მიმდინარე წელს თქვენი მომავალი როგორ ხედავს ტარო და აქვე შევეკითხები აი ეს ადამიანები ვინც დაფარულში არიან წყალქვეშა დინებების სახით რასაც ხშირად ვამბობ ხოლმე წყალქვეშა დინებები შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები ან სიტუაცია რაც უნდა იცოდეთ, აი ეხლა ნახოთ აბა წალქვეშა დინებებიდან რა საშიშროება მოდის თქვენკენ.
ისეთი არაფერი, თქვენ უბრალოდ რაღაცა ბევრი პრობლემა გაქვთ, ბევრი გადასაწყვეტი, რაღაცა ბევრი გადასალახი, რაღაცა ბარიერია და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, მაგრამ ზე, იცით როგორ, აი ზევიდან უყურებთ ამ პრობლემებს. Დადგება დრო, რომ ზევიდან დაუწყებთ ყურებას. Აი ამ მოწინააღმდეგეებს, შეიძლება ისინი იყვნენ ადამიანები, შეიძლება ეს იყოს სიტუაციები, მრავლობითი სიტუაცია, 1 2 3 4 7 სიტუაცია. Არა. Ხო, 6 სიტუაცია და მერვე კვერთხი. Თქვენ გიჭირავთ ხელში. Თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ აი ამ რაღაცა უარყოფით სიტუაციებზე. Თუმცა გიჭირთ ძნელია გადალახვა, მაგრამ მაინც მაღალზე დგეხართ თქვენ, ხო? შემაღლებულზე დგეხართ აი ამ რაღაცა პრობლემებზე. Ეს პრობლემები, რომლებიც არის დაძლევადი თქვენს მიერ. Კი ბატონო. Ეხლა ვნახოთ ჩვენ მიმდინარე წლის პოზიტივები. Მიმდინარე წლის პოზიტივები ისევ და ისევ ჩანს. Უფრო მეტად სტაგნაციური სიტუაცია, უფრო მეტად და ვნახოთ აბა წინსვლა. Emoțiile, a controlat tkveni fikrebi, a controlat tkveni tsremlebi da tkveni emoțiile, chans ragatsa sagitqdan dakavshirebit. Moglet ragatsa iset chikhshi shevedi ekhla. Chikhshi shevedi, ramdenatats modis informatsia, vigat konkretuli adamianebs informatsia da gautavelat modioda da ase sheileba mteli dghe da ramdenime saati onde taro sagitqvas. Modit ახლა შევეკითხოთ თქვენი ბედიღბალი. Როგორ ხედავთ თქვენს ბედიღბალს? Აბა ვნახოთ შევეკითხოთ და ასე დავასრულოთ. თქვენს ბედიღბალს უახლოესი 2 წელი. თქვენი ბედიღბალი სტაბილურად ჰარმონიზირებული და ეს თქვენს ხელშია რა, ისეთი სიტუაცია, თქვენს ხელთ არის თქვენი ბედი, რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ხო? ეს არაერთხელ მითქვა მსმე, დიდმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა და რაღა გასაკვირია, რომ ჩვენ გავიმეოროთ და ეს ნამდვილად ეს არის თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება და დიდი წინსვლა, ბედნიერებისკენ სვლა. აი ეს არის ეს არკანი. Თითოეული არკანი ის არის რაღაცა საიდუმლო, რომელიც შეიცავს აი ეს ნახატები. ოი რა მაგარია. Და კარგია, როგორ მიყვარს ესეთი ინფორმაცია, რომ მოდის ხოლმე. ვიცი რომ თქვენს გიხარიათ და მეც მიხარია მერე. Აი ნახეთ, თქვენი წინსვლა ჩანს. სურვილის ასრულება. ნუჩქარობთ, ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი მოვა თავის დროზე და თქვენ ნახავთ მერე როგორ ბედნიერად იგრძნობთ თავს. Წარსულს დაეხსენით. Წარსულში რაც მოხდა, გაუშვით წარსულში. Არ გინდათ წარსულზე ფიქრი, რაც აი რამაც ცრემლი მოგიტანათ, რამაც დარდი მოგიტანათ, დაანებეთ ამას ყველაფერს თავი, გადადგით ნაბიჯები წინისაკენ გადადგით და იყავით ნიჭიერი რეჟისორი თქვენი ცხოვრების, როგორც თქვენი ცხოვრების, ხო, რეჟისორი, ავტორი, ასე ვთქვათ, სცენარისტი. დაწერეთ, მოიფიქრეთ რა გჭირდებათ, როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯი, სად უნდა გადადგათ ნაბიჯი, რის გაკეთებას აპირებთ და დაიწყეთ ხვალინდელი დღიდანვე აი ამისი გაკეთება. შეუდექით საქმეს, შეუდექით თქვენი ცხოვრების სცენარის წერას. აი ესე. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გარშის მსურველთათვის. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ, იქ დამირეკეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე. აი ასე, ტაროსთან არო იქნება აი ასე. თქვენ დასვათ შეკითხვას. აი როგორც მე მხედავთ, ხო? აი ისე, თქვენ იქნებით შემკითხველი. დასვათ შეკითხვას, მე ამოვიღებ კარტს და თქვენთან ერთად გავშიფრავ. თქვენთან ერთად გავშიფრავ. ამას თუ იმ კარტს რაც იქნება, თქვენს თვალწინ. ყველაფერი იქნება ძალიან გამჭვირვალედ. Მოკლედ ასე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ბედნიერი მომავალი ქონოდეთ, შემოკარგებო. ისეთი მომავალი თქვენს გულს რომ გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.